ძალიან არაკავკასიური საქციელი გამოიჩინა, არა მხოლოდ არაკავკასიური, მე ვფიქრობ, რომ საერთოდ ყველგან მიღებულია უფროსისადმი პატივისცემის კულტურა. გარდა იმისა, რომ ძალიან ქედმაღლურად იქცეოდა, იმუქრებოდა და დაახლოებით ესეთი ტექსტი ყოფილა, რომ თუ მოიქცევით ჭკუით იქნებით, თუ არა და გაკრეთ აქედან. სხვათა შორის, აი ძალიან მინდოდა პირდაპირ შევხვედროდი ამ ადამიანს. ერთი უნდა მეკითხა, დავუშვათ გისდები წავიდნენ იმ ხეობედან და გამიზარდიშვილისნაირები დაიცავდნენ ამ ხეობას, რომლებიც დღემდე ქისტებმა მოიტანეს, ასე ვთქვათ, თავიანთი ვაჟკაცობით და თავიანთი ერთგულებით დარაჯობენ დღემდე ამ ხეობას. შეხვედრა იყო, თქვენ გახსოვთ ალბათ, ის რაღაცა ხელოვნური კონფლიქტი რომ მოხდა მატნის მოსახლეობას და ქისტ ახალგაზრდებს შორის თელავში. დაიბარეს უხუცესები, უხუცესებიც და ეს თვითონ ამ კონფლიქტის მონაწილეებიც. გამეზარდაშვილი ვიცი ეს გვარი, რადგანაც მისი მხრიდან იყო ეს მუქარის ელემენტები, ამიტომ უხუცესებმა დაიმახსოვრეს და მათ მითხრეს. უხუცესებმა თქვეს, რომ ძალიან მკაცრი ტონით, ასე ვთქვათ, მუქარით ისაუბრა და ამბობდა, რომ თქვი თუ იქნებით ჭკვიანად იქნებით, თუ არა და აკრით ამ ხეობიდან.